ადამიანს ვერ ინახავენ. რომელიც უმძიმე სამუშაოს ასრულებს, მაშინ არ უნდა იყო მთავრობაში. სოციალური მომიხსნეს. იმიტომ რომ ის 100 ლარის, 50 ლარი იყო, რაც მე წამალს ვყიდულობდი იმით. რისთვის მომიხსნეს? 865 ლარის ხელფასისთვის. ისე იყო თუ ასე ვამატებდი, ეხლა 20-22-ში შუქსაც ჩაჭრიან ალბათ დიდი ალბათობით. იმიტომ რომ მე ხელფასი რო ავიღე, ისო ხელფასი უკვე მე აღარ მაქვს, 18 ლარი, 16 ლარი მაქვს ანგარიშზე. მუშის ხელფასი უნდა გამოსწორდეს, რომ ხალისი ქონდეს მუშაობას. ხალისი ასე არ შეიძლება, განა მარტო აქ არა, მთელი ქვეყნის მასშტაბით ხელფასი გვაქვთო, კი მინდოდა მე თქვი, რა შეგიძლია ჯერ ვაგონების დალაგებაზე იყო განცხადება იდვა. ქალბატონო, 61 წლის ხარ და მე არ შეიძლებაო. უმძიმესია, იმიტომ რომ სინძი დაგავთან გაქვს საქმე. სად რა იქნება, ჩვენ ეს არ ვიცით, სად რა შეგესობა, სად რა გიკბენს. რას სუნთქავ, ხელს რას მოკიდებ და აი მან გამოიწვია ჩემი სიბრმავე. ჯერ ის ხომ ოფლიანდები ის მტვერიანი ხელი ფერჩატკის და ეს მომიხდა უცებ დავკარგე მხედველობა. როცა ლოკდაუნი იყო და კოვიდი მძინვარებდა, საშინელი ეპიდემია, მე მუშაობდი ისევ ჩემ თვითსერვის ჯგუფში მეეზოვეთ. იქ შემხვდა მე ეს საშინელი დაავადება. იმის შემდეგ მოხდა ჩემი უბედურობა. ახალგამოსული ვიყავი სამამტყოფო და როდესაც დამჭირდა ოპერაცია სასწრაფო, 4 წელიწადში 4 უმძიმესი ოპერაცია მუცლის ღრობს. ფული რომ ვიშოვო, შიშით ვერ მივდივარ მე ექიმთან. ის რომ მითხრას მე ნაწლავური განგრენა, ამას ჩემი შვილი ვერ გადაიტანს. 2012 წლიდან ნუ დაივიწყებენ 2012-იანებს, რომელმაც 5 წლის ბავშვი დავტოვე სახლში და სიცოცხლე დავდევი სასწორზე და მე ამათ გვერდზე ვიყავი. იმათ გადაუდექი, იმიტომ რომ სამსახურში მქონდა მონური მუშაობა. ყოველ დღე ვმუშაობდი სამსახურის მერე ყოველ სხვა ობიექტებზე გავყავდით. ხელფასი მქონდა მაშინ 336 ლარი. გაფორმებული ყავდათ ხალხი და იმას გვაკეთებინებდნენ ჩვენ. არა აღდგომა, არა დასვენების დღე, არა არაფერი არ მქონდა. გამოვასწორა და ნამდვილად რომ მუშაობ და დასვენების დღე მოგვ და დაფასება და მოდის უფროსი და ყველან პატივს გცემს. აი ისე დამპირდა რომ მოგცემენ ბინას. აი მეტირება შვილო. რო წაეგოთ მე და ჩემი შვილი ხო ქუჩაში ვრჩებოდით. არა სამსახური, არა არაფერი. ხო იციან კარგად. რა გაუჭირდათ? არ გაუჭირდათ. არავის წაუღია არც ფული, არც 200,000 დოლარიანი მანქანები, არც 120,000 დოლარიანი საათები, არც ოქროს განძები, არავის. მე ვერ მივაღწევ მენაგვის სოცხით 865 ლარიანი ხელფასი და 370 ლარიანი პენსიით რომ ბინა ვიყიდო. იშენებენ, აი ეგერ ყოფილი დეპუტატი იშენებს გახოგდით კუთხეში ბინას. მომცეს ერთი ოთახი არ მოკვდება, ჩვენით მოვიდნენ. ჩემი კუმო რამხელაც არის თავშესაფარი, იმხელა მომცენ, მე ფული არ მინდა. ფული არ მინდა. რამხელაც არის მომცენ იმხელა, გამიყვანო რომ ჩემი კუმო იქედან გავიდეს. მემსახურები თბილისს დღემდი მაგათ შევალიე სიცოცხლე და მოვასპებინე ჯანმრთელობა. მეკუთვნის.